Салами ხალხო, როგორც იცით, ჩვენ ძალიან ბევრს ლაპარაკობთ ხოლმე პრივატიზაციაზე და უფასო პრივატიზაციის მნიშვნელობაზე და ვამობთ ხოლმე, რომ სახელმწიფოს ხელში არის დღესდღეობით ძალიან ბევრი აქტივი, რაც გამოუყენებელია და ეკონომიკურ წრებრუნვაში ჩართული არ არის. ხო და აი ზუსტად ახლა ერთი ძალიან კარგი ადგილი აღმოაჩინეთ მაგის ილუსტრაციისთვის, რომ რეალურად ძალიან ბევრი რესურსი გვაქვს, რასაც არ ვიჩენთ რა. მე ხავარ თბილისის ცენტრში, ფაქტობრივად ერთ-ერთ ცენტრალურ ქუჩაზე, გია ფანჩელის ქუჩა 2 და მოკლედ ეს არის შენობა, რომელიც ადრე იყო საქართველოს რესპუბლიკის ჯანმრთელობის დაცვის სამინისტროსი და ქალაქის ნომერი 2 კლინიკური საავადმყოფო. ეს ქონება რატოა საინტერესო? რა წარმოიდგინე, ქალაქის ცენტრალური ქუჩაა და ეს ადგილი არის გაჩერებული. ანუ ფაქტობრივად ეს არის სახელმწიფოს ბალანსზე, არაფერი არ ხდება აქვს და უბრალოდ ეს ქონება დგას. საინტერესო რა არის, რომ ერთი არო დგას და ბაჩა მინდა რომ აჩვენო აი კადრები, თუ კარგად გამოჩნდება და აი აქეთას გავამტევი. ერთ ძალიან საინტერესო მომენტია, რომ გარდა იმისა, რომ ეს ქონება უბრალოდ გაჩერებულია და ლპება, მეორეც თუ საინტერესო არის ისიც, რომ მისი მოვლისთვის ჩვენ ბიუჯეტიდან ახლა სანხებს ვიხდით, იმიტომ რომ მაგალითად აქ არის დაცვის პოლიცია, რომელიც აკონტროლებს პერიმეტრს, ხო? აი სხვათაშორის ახლა დაცვის პოლიციასთან ქონდა ლაპარაკი, გვინდოდა რომ აი შევეშვით და გვეჩვენებინა თქვენთვის, შიგნით რა ხდება რა საშინელება, მაგრამ დაცვა შეგუშან იმ დაცვასაც ხო რეალურად ჩვენ ფულს უხდით, ხო? ანუ გამოდისო ქალაქის ცენტრი ჩვენ გვაქვს აქტივი, რომელსაც არ ვიყენებთ, რომელიც ეკონომიკიდან არის გამოთიშული და რომელსაც არანაირი სარგებელი არ მოაქვს. და აი პრივატიზაციაზე რო საუბრობთ, ხო? სწორედ პრივატიზაცია სჭირდება ესეთ ტიპის აქტივებსაც. და აი პრივატიზაციის ჩვენეული მოდელი რაც გულისხმობს იმას, რომ ადამიანებს უნდა დაურიგდეთ ყოველთვიურად თანაბრად 1000-1000 ინვესტიციები, სწორედ გვაძლევს შესაძლებლობას იმისა, რომ აი ესეთი ტიპის ქონების მესაკუთრე გავხდეთ. მაგალითად, ესეთი ტიპის ქონება ძალიან მარტივად უნდა გამოვიდეს აუქციონზე და პირობითა თქვენ, თქვენი ახლობლები, სანაც სავან მეგობრები თუ დაინტერესდებით, თქვენ შეგიძლიათ მაგალითად შეკრიბოთ ინვესტები და ამოგროვებული ინვესტების საშუალებით აუქციონში მიიღოთ მონაწილეობა და აი ეს ქონება დაისაკუთრეთ. ეხლა აქ რას გააკეთეთ უკვე თქვენი პასუხისგებლობაა, მაგრამ ეხლა წარმოიდგინეთ ცენტრალური ქუჩა ისევ და ისევ, ხო შეიძლება პატარა სასტუმრო გაკეთდეს, გესტჰაუსი გაკეთდეს, ან შეიძლება კაფე ბარი გაკეთდეს, უამრავი რაღაც შეიძლება გაკეთდეს და ამით ნახოთ ეკონომიკური სარგებელი თქვენს და შემდგომში ქვეყანამას ფარა. ამბავი არის ის, რომ დღეს ესეთ ტიპის ქონება არის გაჩერებული და ყველაზე მთავარი და ყველაზე მნიშვნელოვანი რაც უნდა მეთქვა არის ის, რომ მოვიკითხეთ ვის ბალანსია ეს ქონება, რომ ვიკითხეთ. ეს არის ივან ჯავახიშვილის სახელობის უნივერსიტეტის, ანუ თესეუს, ეგრეთ წოდებული თესეუს ბალანსზე, ხო? და ცოტა კომიკურია, ხო? საავადმყოფო აქვს უნივერსიტეტის ბალანსზე და ეხლა თქვენს კარგად ხვდებით რაზე აქ საუბარი, ხო? ამიტომ პრივატიზაციაზე რო საუბრობთ, ნათელი ილუსტრირება არის ეს, როგორ შეიძლება ესეთ მომგებიან პერიმეტრზე ქონება ქონდეს გაშეშებული და უბრალოდ დააალყო. ეს არის ავიძაღლის პრინციპი რა, არც თვითონ რო ჭამს და არც სხვა საჭმევს რა. ამიტომ პრივატიზაციაზე რო ლაპარაკობ, ზუსტად აი მას გულისხმობთ და ესეთი ქონებების პრივატიზაციაც არის აუცილებელი სწორი მიდგომით. რაც გულისხმობს ფართომასშტაბიან უფასო პრივატიზაციას. მაგრამ უკანა მხარესაც გაჩვენებთ, აი უკანაც რა ხდება, ხო? იმიტომ გამომდინარე, რომ მიტოებულია ეს შენობა, ფაქტობრივად ნაგავსაყრელად არის ქცეული რა, თუნდაც აქ და ესეთი ტიპის შენობასთან, რასაც ვთქვი, ნაგავსაყრელია ფაქტობრივად და კიდევ ერთ საინტერესო მომენტია, აი ეკონომიკურ სარგებელზე რო ამბობდი, რა შეიძლება იყოს, ხო? წარმოიდგინეთ, რომ თქვენ თქვენს მეგობრებს ან თქვენ და თქვენს ოჯახის წევრებს ჰქონდეთ შესაძლებლობა, რომ ამ ქონების მესაკუთრე გახდეთ, ხო? ავტომატურად თქვენ გიფიქსირდებათ გარკვეული აქტივი. შემდგომ შეგიძლიათ ეს აქტივი ჩადოთ ბანკში, მოიზიდოთ ფინანსები, პირობითად გააკეთოთ რაიმე ბიზნეს საქმიანობა, რა აწარმოოთ აქ, ხო? ეს თქვენზეა დამოკიდებული. ას გააკეთებთ, ხო? რა ბიზნესიც თქვენთვის მომგებიანია, ფინანსებს მოიზიდავთ, გააკეთებთ და შემდგომში შემოსავლებსაც გაიზიდით, ხო? ანუ ეკონომიკური ეფექტი არის რეალურად ეს, რომ ის აქტივი, რაც ახლა მკვდარია, გაცოცხლდება და ეკონომიკურად სარგებელსაც მოგვიტანს, რა და ეს არ არის მარტო ერთადერთი შენობა. ძალიან ბევრი შენობაა კიდე ისეთი, რომელიც უფუნქციოა, თუმცა ძალიან კარგი მდებარეობა აქვს და ბიზნესის და მომგებიანობის კუთხითაც მშვენივრი რაღაც სტრატეგიების დაგეგმა შესაძლებელი, მაგრამ ეხლა აქ ეს ტრანსაქციებს არ ვიყენებ. ჩვენ გაჩერებული გვაქვს უბრალოდ, ასე რომ ჩვენ გვჭირდება ნამდვილად პრივატიზაცია, ოღონდ პრივატიზაციის არსებული ფორმა არ არის სწორი და ჭირდება ჩვენ ფართომასშტაბიანი უფასო პრივატიზაცია, რომელიც თითოეულ ადამიანს მისცემს იმის შანსს და შესაძლებლობას, რომ მათ გარკვეული ქონება მიიღონ, რომელიც თავის დროზე ჰქონდათ მათ წარმოებული.